ვინც არა ფორმალურად, არამედ მთელი გული თავისთვის შეიძლება სულაც არა ვინმესთვის დასანახად, მოსაჩვენებლად იშრომა და თავი დადო, რომ ჩვენ ამ ეტაპზე მიგვეღო დადებითი რეკომენდაცია ევროპის კომისიისგან, მე ვფიქრობ, რომ ყველას ეკუთვნის მადლობა. Და განსაკუთრებით იმათ, ვინც მართლაც ამას შესაძლოა აკეთებდა არა დასანახად. Საქმე ისაა, რომ ახლა ამ რეკომენდაციის გაცემის შემდეგ ალბათ ყველაზე უკეთესი დროა იმისთვის, რომ მართველი ძალის წარმომადგენლებმა ყველაფრის მიუხედავად მოახერხონ და ამ ფორმატში, ამ ცხრა ვალდებულების თუ რეკომენდაციის შესასრულებლად თანამშრომლობის ხელი გაუწოდონ ოპოზიციას. სამწუხაროდ, მართველი ძალის ხელმძღვანელი გამოვიდა და უკვე მოახერხა, რომ ეს შეთანხმება ფაქტობრივად ვერ შედგეს. მე კითხვას ვსვამ, სტატუსით თუ უსტატუსოდ, რას ფიქრობთ, ბატონებო? 24 წლის არჩევნები ხომ ჩასატარებელია და ჩასატარებელია ეს ისტორიული, ეპოქალური არჩევნები წესიერ გარემოში? გამოდის, რომ ჩვენ შეიძლება სტატუსი მივიღოთ, მაგრამ ეს სტატუსი გაყვეს საკმაო ხანს და ვერ შევდგეთ ნორმალურ ევროპულ სახელმწიფოდ. იმისთვის, რომ 24-ის არჩევნები ჩატარდეს გამართულად, მეტნაკლებად დემოკრატიულად, საჭიროა შეთანხმება. ვერც სტატუსი თავისთავად, ვერც კონსტიტუციაში არაერთი ჩანაწერი და თუნდაც საუკეთესო საკანონმდებლო ბაზა ვერ უზრუნველყოფს. ჩვენ გვაქვს უკვე სამწუხაროდ ამის პრაქტიკა და გამოცდილება არჩევნების სამართლიანად ჩატარება. ამას ჭირდება ნება და უპირველესად მართველი ძალის ნება, მტკიცე. ამიტომაც არის ერთადერთი შესაძლებლობა ახლა ჩემი დაკვირვებით, რომ სწორედ მართველმა ძალამ გადადგას პირველი ნაბიჯები. და მიუხედავად იმისა, რამდენად მიუღებელია მისთვის ოპოზიცია ან მისი ცალკეული ნაწილები მოახერხოს და სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან და ამოცანებიდან გამომდინარე დაიწყოს კონკრეტული გეგმის რეალიზება, რომელიც მიგვიყვანს სამართლიან არჩევნებამდე. სხვა შემთხვევაში ევროპა, დასავლეთი, რომელმაც ახლა სწორედ უკრაინაში ომის გამო გამოიხედა ჩვენსკენ, თუმცა ისე იგი ყველამ კარგად ვიცით, რომ არაერთი თამას გინტური ყოლია საქართველოს და რეალურად საუკუნეების თუ ათწლეულების მანძილზე მიზეზი ესაა ჩვენი ევროპული არჩევანის და აგრეთვე იმის, რომ ჩვენსკენ იმზირება დასავლეთი. მაგრამ დღეს ჩვენ წარსულის დამსახურებების გამო არავინ არ გაგვიღებს ამ კარს და რაც მთავარია, თუ კი არ აღდგან დობა საზოგადოებას და არჩევნების მიმართ საზოგადოების, ანუ ხელისუფლების მიმართ, ყველაფერი წყალში ჩაიყრება. ამიტომაც მე გთავაზობთ, რომ შეიქმნას თუნდაც მცირე ჯგუფი, რომელიც ჩამოაყალიბებს კონკრეტულ სამოქმედო გეგმას არჩევნების ნორმალურად სამართლიანად ჩატარებასთან დაკავშირებით და დაწესდეს ამაზე მონიტორინგი არამხოლოდ საპარლამენტო ძალების მხრიდან. არჩილ თალაკვაძე, ქეთევან თურაზაშვილი. მოგესალმებით, ულოცავ ჩვენს ქვეყანას.